საქართველოს ქალთა ჩემპიონატის მეოთხე ტურის ცენტრალურ შეხვედრას ქუთაის იმერესა და ხაშურის ივერიას შორის ყველა დიდი ინტერესი ტევდა. მათ ქალთა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ქალბატონი ნინო სორტია და გენერალური მდივანი ქალბატონი ლალი გერლემნავა ესწრებოდნენ. უნდა ითქვას, რომ მოლოდინი დიდად არ გამართა. ქუთაისელებმა შეხვედრა დიდი აღმავლობით ჩაატარეს და მეტოქეს სოლიდური სხვაობითაც აჯობეს 7-1. ანგარიში ჩემპიონატის უდაოდ საუკეთესო ფეხბურთელმა ლანა გორგაძემ გახსნა და მიუხედავად იმისა, რომ მაიკო ნასპიდაშვილმა თანაფარდობა ერთ წუთში აღადგინა, ქუთათურთა ლიდერმა ტაიმის მიწურულამდე კიდევ 3 გოლის გატანა შეძლო და 4-1 დააფიქსირა ტაბლოს. მეორე ნახევარის იმერეთის კარნახით მიმდინარეობდა. ანა ჯამელიძემ, ქრისტინა შახულიანმა და თამარ გუჭმაზაშვილმა ლიდერის უპირატესობა 6 ბურთიანი გახადეს 7-1. დღის მეორე მატჩი იბერია სტარმა აფხაზეთის ახალგაზრდა გუნდი დაამარცხა 12-4. გურამ კანდალიას შეგირდები თავს არ ზოგავდნენ, რომ ეროვნული ნაკრების კანდიდატები დახუნძული მრისხანე მეტოქე როგორმე შეეჩერებინათ. მიუხედავად იმისა, რომ იბერიას სტარმა იოლად გაიმარჯვა, რამდენიმე კრიტიკული შენიშვნა მათ მიმართ მაინც უნდა ითქვას. გუნდს აშკარად აკლდა ორგანიზებულობა. ფლატ სასიამოვნო მონასანახავი მათი ტექნიკური მხარე არ გახდათ. რაც შეეხება ტაქტიკურ მონახაზს, უპროსი მწვრთნელის ლევან გრიგოლიას არყოფნაში იგი შეუძლოდ იყო და გუნდს ვერ ხელმძღვანელობდა. მისი ნატამალიც კი არ შეიმჩნეოდა. ერთი სიტყვით, იბერიას ძალიან ბევრი სამუშაო აქვს.